მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე მისი წამყვანი თემო ინეს არიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისიკეთებზე ვისაუბრებთ, რომელსაც საქართველო ევროკავშირის ქვეყნებიდან და ზოგადად დასავლეთიდან იღებს. ეგრეთ წოდებული უცხოური გავლენის აგენტების გამჭვირვალობის კანონპროექტი არაერთი შეფასებით ქმნის საფრთხეს, რომ საქართველოში დამოუკიდებელ ორგანიზაციებს შეეზღუდებათ თავისუფლება და შესაძლოა ისინი გახდნენ რეპრესიული კანონის მსხვერპლი. ამ და სხვა თემებზე ვისაუბრებთ დღეს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორს და ერასმუს პლუსის პროექტის მენეჯერთან ერთად, თინა გელაშვილი გვერთობა. მადლობა, გაბატონა თინა, რომ გვერთობით გადაცემაში სასაუბროთ. მადლობას მოგახსენებთ პირველ რიგში, რა გაბატონა თინა, დღევანდელ შექმნილ ვითარებაზე მინდა გითხრათ, გაბატონა თინა, როდესაც იქნება საფრთხე, რომ შესაძლოა ასე თქვა დასავლურმა დონორებმა ვეღარ დააფინანსოს პროექტები საქართველოში, როგორც განათლების კუთხით, ასევე სხვადასხვა სფეროებში შეიძლება ვეღარ შეეხოს ეს დაფინანსება და არაერთი მწვავე განცხადებაც მოვისმინეთ ამაების ირგვლივ. პირველ რიგში თქვენსავე მაგალითზე რომ გითხრათ, ბოლო წლების განმავლობაში აი რა სასიკეთო პროექტებს ახორციელებთ ქვეყანაში და უშუალოდ რეგიონში, ამ შემთხვევაში სამცხე-ჯავახეთის გულის ხომ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვახსენდება, პირადად მე ბევრი მახსენდება ასეთ. დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს პანელს და მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ აი 2012 წლიდან დაწყებული დღემდე ვახორციელებ ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ არაერთ პროექტს, დაახლოებით 10 პროექტი მაქვს განხორციელებული, ორი მიმდინარე პროექტი მაქვს ამჟამად. ეს არის ტემპუსის და ერასმუს პლუსის პროექტები. ძირითადად ეს პროექტები ეხება capacity building-ს, ასე არის ინსტიტუციური განვითარების პროექტებია, რომელიც თავის თავში მოიცავს უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, აკადემიური სტაფის გადამზადებას, სხვადასხვა კურიკულუმების მოდერნიზებას, ახალი ინოვაციური სასწავლო კურსების შექმნას, სხვადასხვა შეფასებისა და სწავლის მეთოდებისა და ინსტრუმენტების დანერგვას და და გითხრათ, რომ აი საერთო ჯამში, რაც უცხოური ინვესტიციების მიერ უნივერსიტეტში შემოსული გრანტებია, თითქმის ინვესტიცია, ამ რომელშიც შედის ყველა სხვადასხვა აქტივობა, მილიონ ევრომდეა და წარმოიდგინეთ, ეხლა სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტი, ერთი პატარა უნივერსიტეტი, რომელსაც ამხელა ინვესტიცია აქვს მიღებული ევროკავშირიდან და იქ არის კიდევ ამერიკული გაეროს პროექტები მუშავდება დამატებით, არის სოფლის მეურნეობის პროექტები USAID-ის მიერ დაფინანსებული. და მე მინდა გითხრათ, რომ აი თუ არა ეს პროექტები, რომელიც ჩვენს უნივერსიტეტში შემოვიდა, აი მერწმუნეთ, რომ ძალიან სავალალო მდგომარეობაში იქნებოდა სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტი. ამ პროექტებზეა ძირითადად დაფუძნებული აკრედიტაცია და ავტორიზაცია უნივერსიტეტების და ნებისმიერ თითოეულ პროგრამის ხელმძღვანელს, ადმინისტრაციას, რომ მკითხოთ, რომ აი თქვათ, რა წვლილი შეაქვს ამ პროექტებს, ალბათ გიპასუხებთ, რომ მთელი აკრედიტაცია ამას ედგას. იქ სხვადასხვა სტანდარტი, რომელიც ავტორიზაციის სტანდარტს და აკრედიტაციის სტანდარტს ეხება, ყველა ის სტანდარტის მოთხოვნები, რაც კი რაიმე არის, რომ უნდა დააკმაყოფილოს უნივერსიტეტმა, ფაქტიურად დგას აი ამ პროექტებზე. და აი მიმდინარე პროექტზეც გეტყვით მე, ეს არის DI-TECH, ციფრული ტექნოლოგიების, საგანმანათლებლო ტექნოლოგიების დანერგვა სწავლებაში. იმდენი სოფტები, იმდენი პლატფორმები შეისწავლეს ჩვენ აკადემიურ პერსონალმა, სტუდენტებს. ეგზემპლარად აღჭურვათ, როგორც ვიცი, უნივერსიტეტი, ისე თქვა. უნივერსიტეტში ძალიან ბევრი ტექნიკური აღჭურვა მარტო აი ამ DI-TECH-ის პროექტის ფარგლებში, 15000 ევროს ღირებულების ხმის ჩამწერი სტუდიო ვიყიდეთ. ანუ ჩვეულებრივად, რომ სალექციო კურსები, ონლაინ კურსები ჩაიწეროს. ასევე iOS ლაბორატორიები ვიყიდეთ, რომელიც თავისი iPad-ებით დაახლოებით 50 iPad-ი ინსტალირებს და 25 iPad-ი, მაგრამ სხვა გვაქვს ასევე დამატებით კიდე ნაღი iPad-ები, ლეპტოპები, smartboard-ები. თითქმის თუ რაიმე უნივერსიტეტის აუდიტორიებში ძირითადად 80% ტექნიკის არის ნაყიდი ამ პროექტებიდან და რა ვიცი, ეს არის სტუდენტებსაც მაღალხარისხიანი განათლება ფაქტიურად, სხვა არაფერია თუ არა თანამედროვე ტექნოლოგიების შესთავაზო. გარდა ამისა, ჩვენ აკადემიურ პერსონალს ამ პროექტის ფარგლებში გადამზადებებს უწყობთ, SMS ტრენინგები გვაქვს, ვორკშოპები გვაქვს, 1000 რაღაცა გვაქვს ევროპის სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტებში. აგერ ახლა აპრილის თვეში ირლანდიაში, კორკის უნივერსიტეტში მიყავს სამი აკადემიური პერსონალი, მიდივართ, რომლებიც გაი ხარისხობრივ შეფასებაზე გადამზადებას გავლენ და ჩვენ რო ჩავესთავაზ ჩამოვდივართ, ჩვენი უნივერსიტეტის სტაფის გადამზადებას ვახდენთ იქ მიღებული განათლებით. და რა ვიცი, აი მე ვერ წარმომიდგენია, იმიტომ არა რომ ამ პროექტების მენეჯერი ვარ, ვერ წარმომიდგენია უნივერსიტეტი ამ პროექტებზე რომ არ იდგას. ჩათვალეთ, რომ ეს იქნება ადრე რო ვიცოდეთ, ნუცა სკოლა,
სხვა არაფერი. აი თუ რამე ტექნიკურად აღჭურვილობა არის ბოლო პერიოდში გაკეთებული 2012 წლიდან დღემდე, ეს ყველაფერი ეკუთვნის ევროკავშირს და მე ამის ხო გეუბნები, მართლა აღშფოთებული რა ეს წყარო რო შეწყდეს ევროკავშირს, ალბათ მათაც ამოუვა ტყელში, აი ესე რომ ვთქვა, ცოტა უხეში გამოთქმა და უკვე რო აი ამდენი რა ქვია ცოტა სხვაგვარი აღქმა მათი. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს ყველაფერი არის სრულიად უანგარო. ამისთვის ასე თქვა რა ანუ არავის. რა თქმა უნდა, აი სულ ფიქრობ ხოლმე, რომელ უცხოურ აგენზია ეს რა ქვია, მსოფლიო მაქვს მოვლილი ამ პროექტების ფარგლებში და სულ აი დაახლოებით 100-ზე მეტ უნივერსიტეტში ვარ შესული, საერთაშორისო სხვადასხვა ევროპის სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ერთი სიტყვა გადაკრულ ჩემ სახელმწიფოზე ან რამე ინტერესისთვის კი პირიქით გვასწავლიან, ის არ გაცილებია არასდროს თუნდაც იმ კონკრეტული მას დღის წესრიგს, რაც იყო დღის წესრიგი ჩემოთავაზებული იმ სასწავლო და მეთოდური მუშაობის გარდა და აი რომელ აგენტობაზე, რომელ იმაზე, შეიძლება მე ვწდები, არ ვარ კანონმდებელი და არც კიდე კანონიც არ წამიკითხე, როგორ გითხრა, მაგრამ ის რასაც ახლა სიტყვაშიც რო ჩანს, რომ უცხოური გავლენის აგენტი ან რაღაც, აი ესეც სუდათ აღიქმება ახლა და წარმოიდგინოთ, რომ ვინ იქნება, რომელი არასამთავრობო, რომელი ორგანიზაცია, ინდივიდუალური პირი, რომ მივიდეს იუსტიციის, ვთქვათ, სერვში, მომსახურების ცენტრებში და დარეგისტრირდეს როგორც აგენტი. აი რაღაცა ეს ხელის შემშლელად მეჩვენება, იმისი რომ იძულებული გახდება, მოდი ასე ვთქვათ, ნებისმიერი ის არასამთავრობო აიპები, რომ უარი თქვან საქმიანობაზე, წარმოიდგინეთ მე ეს უარის თქმა რას ნიშნავს. ისინი ფაქტიურად ვეღარ აგრძელებენ ამ სამუშაოს და რჩებიან უმუშევრები. უმუშევარი ადამიანების აღარდებია ყველაზე მნიშვნელოვანი ეს აქტიური მოქალაქე უმუშევარი ვერჩება, თემურ არ დარჩება, ის არის პოტენციური წამსვლელი. ის არ დარჩება აქ, იმიტომ რომ მას ვთქვათ, იცის ის მუშაობის აქვს მას სათანადო უნარები იმდენი, რომ სხვაგანაც კარგად გაართვას თავი და რაც თავარი ახალგაზრდები ზარალდებიან, სწორად აღნიშნეთ თქვენ, იმიტომ რომ ამ ერასმუსის პროექტებს აქვთ KA1, ასეთი ის არის KA1 მობილობის ისინი გაცვლითი პროგრამები სტუდენტების, გაცვლითი პროგრამები აკადემიური პერსონალის. ეს იმხელა ბენეფიტი არის, რომ ამის დაკარგვა ჩათვალეთ, რომ არაფერია. თუ არა მიზანმიმართული ჩამონგრევა სახელმწიფოს, მე სხვაებს ვერაფერს დავაკვირდი ასეთი რაღაცეებს აკრძალვას. Ну, ეხლა არ ვიცი, მე მართლა ვერ ვიტყვი წინასწარ, რომ აი არ ვიცი, კანონი ბოლომდე გადავხედე ამ კანონს დღეს აი რაღაცა 10-15 წუთი, მაგრამ ის რა სარგებელსაც ზღებულობ, ამას მე კარგად ვაცნობიერებ. და ასევე ამერიკაზეც მინდა გითხრათ, რომ მე თვითონ ვარ კოხრანის სკოლარშიპით წასული ამერიკაში, ანუ სტიპენდია მოვიგე, ეს იყო სოფლის მეურნეობის გრანტები. ამ თვალსაზრისითაც იმდენი სიახლე ჩამოვიტანეთ, რომ როგორც სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელი ვარ ბიზნეს ადმინისტრირებას და თან აგრობიზნეს მენეჯმენტის მოდულის ხელმძღვანელი და იმდენ სიახლეები შემაკ ამ სტუდენტებთან და ახალგაზრდებთან, იმდენ მაგალითებს, იმდენ რაღაცა სიმართლეები, რომ თითქმის ყველას მოტივაცია გაუჩინეთ საკუთარი ბიზნესი დაიწყოს. და ასევე მინდა აღვნიშნო, დღეს რო საქართველოში პროექტები ხორციელდება, აწარმოეს საქართველოსია დანერგემომავალი, ვინ ღებულობს მონაწილეობას, მოდი გულწრფელად ვთქვა. ის აი ეს არის თავგანწინა, საინტერესო რომ მხოლოდ არასამთავრობო სექტორს ეხება, თქვა ეს კანონი და თქვა თუ კი სახელმწიფო უწყებები ფინანსდებიან უცხოეთიდან, მათ არ უწევთ დარეგისტრება როგორც უცხოური გავლენის აგენტი და ხო ესეც ძალიან საინტერესო ფაქტორია. მესმის, ეხლა კი სახელმწიფო ორგანიზაციებში მეტნაკლებად კი არა, ხაზინაზეა მიბმული ყველა ჩვენი ფინანსები საჯარო სიპებში, ასე რომ თქვა, და ყველა ფინანსები იქ არა მიზნობრივ ხარს, არც დონორი გაპატიებს და არც ხაზინა გაპატიებს, მაგრამ ამთენი აჟიოტაჟი ფინანსთა სამინისტროში მიიღო, თუნდაც ერთი რაღაცა მუხლით შეეცვალათ ან იმაში რა ქვია და იქ ჩაეწერათ, მაგალითად 20%-მდე იზღუდება ან რაღაცა. აი ეს რატომ მოყვარეთ? ეს არის საინტერესო, რომ ისედაც ყველა ორგანიზაცია კონტროლდება, ანუ ყველა კონტროლდება, რატომ მოყვარეთ? ფინანსური მხარე არიციან, დამფინანსებელიც იციან, მათი ვინაობაც იციან და ეს აშკარაა. ხო, ირმით ვიჩვენე უცხოური დონორი, მაგალითად, ჩემ სიტუაციაში თემურ გთხოვს გამჭვირვალობას. პირველ რიგში ამას აკითხოს ფინანს, რომ თქვენი საქართველოს კანონმდებლობის ქვეშ მოაქციეთ ეს სახსრები. აი დაბეგრის მარიანს ვიძახი, მაგალითად, ის კი გვიყოფს, გამოგვიყოფს დღეში თქვათ 100 ევროს მივლინებაში, პირობითად ვიძახი. მაგრამ საქართველოს კანონმდებლობთ იმ ქვეყანაში პრეზიდენტის ბრძანებულობით, რაც არის მივლინების თანხა, ის აკლდება საქართველოს მოქმედი კანონმდებლობით, მივლინება აკლდება და სხვაობა იბეგრება.
ბიუჯეტს არავინ არ აზარალებს. ეხლა არასამთავრობოების სიტუაციებშიც, რაც დასაბეგრი შემოსავალი, იმას არავინ არ უარყოფს და ყველა იბეგრება, ყველა შემოსავალი იბეგრება და პირიქით, რამდენი შემოსავალი შედის სახელმწიფოში, ხო ბიუჯეტში ხო შედის რაღაც გარკვეული ის. გარდა ინტელექტუალური ინვესტიციებისა, ფინანსური ინვესტიციებიც მოდის აქედან და ის პროექტები, რომ წელან მახსენე, ემპარდის პროექტები არის, USAID-ს აქვს ოპტიმალური პროექტები, 1000 თუნდაც საგანმანათლებლო პროექტები, ყველა პროექტს უკან დგას ინტელექტუალური ადამიანები მერწმუნეთ. იმ პროექტს ვერ განახორციელებ თუ რაღაც გარკვეული უნარჩვევები არ გაგაჩნია. ამიტომ აი ეს რომ თუ ვინმე შეიტანა იმ იმაში აწარმოეს საქართველოს პროექტები, ან კიდე რომ დანერგე მომავალე სოფლის მეურნეობის რომ სახელმწიფომ გამოაცხადა თავისად ეს პროექტები, იმის უკან დგას ის ადამიანები, ვისაც ერთი თვე მაინც ყოფილა უცხოეთში და გაულია რაღაცა პრაქტიკა. ისინი გვეხმარებიან, აი მართლა გულწრფელად გეუბნები. მე არ მახსოვს აი 10-12 წლიანი პრაქტიკით, რომ ვინმეს რამე გადაკრული სიტყვა რამე იმას ეკლა, თორე პირველი დამცველი მე გამოვალ. არავის მიწევა იმ საშუალებას, რომ ვიღაცა ჩემი ქვეყანა შეურაცხყოფს, როცა გავდივარ მე ჩემი ქვეყნის ელჩი ვარ და პირიქით, მაგრამ ისინი პირი რაში გიჭირთ, სად გიჭირთ, რაში დაგეხმაროთ, რა აი აქვე მინდა ქაბატონებთ ინა კითხოთ, აი დღევანდელი კონტექსტის გათვალისწინებით, როდესაც ცდილობთ ევროინტეგრაციას, ძალიან რთული ვითარება არის ჩვენს მეგობარ სახელმწიფოში, შეჭრილი არის ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი და ამ დროს ვიღებთ ამ კანონს. აი თქვენი აზრით რა მიზანს შეიძლება ემსახურებოდეს ეს ყველა? აი ზუსტად ეგ კითხვა მოსწია, რატომ მაინდა მაინც ეხლა, რატომ? აი ზუსტად ეს ევროკავშირის ასოცირების საკითხი, როცა დღის წესრიგში დგას, აი ეხლა ვიღებთ თუ არა მიზან მიმართული ქმედება. აი ამ იმაში, რა ქვია, არ ვიცი, ეს შეიძლება შიშიდან მომდინარეობდეს, რომ შიშის გამო ვიღაცამ აიძულა, რომ შიშით მიაღებინონ ეს კანონი. ან კიდე არ ვიცი, ეს არის მიზანმიმართული. ეხლა წარმოიდგინეთ, აი ესეთი ცოტა გადახვევებისავით გავაკეთებ. დანიშნული ქალი როყავს სასიძოს და იმ დანიშნვის პერიოდში იწყებენ პატარძლის საპატარძლოს ძაგებას. თუ გაათახსირეს ეს პატარძელი ყველანი, მიიყვანს კიდე ეს სასიძო იმას, რა ქვია, სახლში არა, რა თქმა უნდა. და მაინც და მაინც ეხლა ევროკავშირში რომ შევდივართ, ეხლა მოუნდათ ამ ყველაფრის ისა, რომ თავისი ნებით გათქმევინონ, არ გვინდა გენაცვალე, მიბძანდით, აღარც თქვენი წევრობა გვინდა, არაფერი არ გვინდა. ამ დროს მოსახლეობას გაცხადებული აქვს ეს მოსახლეობის უმრავლესობას ევროკავშირის ის, რა ქვია, და რატო ღებულობს ეს ერთი რაღაც რაკაციანი თუ რვაკაციანი ჯგუფი, თუნდაც ეს რა ქვია, ამდენი ხალხის მითი, რა ქვია. მე სხვადასხვა აზრი, რა ვიცი, მიჩდება ხომ ან ვიღაცების საამებლად ხდება ეს ყველაფერი. და გამოდოთ, რა აუცილებლად აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის 27 ქვეყანამ ერთობლივად მიმართა საქართველოს, რომ ეს მართლ გონს, რომ ეს კანონი არ მიიღოს, იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგება ევროკავშირის პუნქტიანა, რა თქმა უნდა, დემოკრატიულ სახელმწიფოებში ასეთ რა რომ ევროსაბჭომ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ყოველდღე ფაქტობრივად განცხადება კეთდება ერთი მეორის მიყოლებით და ამას. და მაგიტომ არის ზუსტად, რომ რატომ მაინც და მაინც ეხლა თარო გეუბნებიან, რომ ეს კანონი დააზარალებს თქვენს ევროპულ მომავალს, აი მაინც და მაინც ეხლა რატო უნდა იყოს? აი თუნდაც თუ მისაღებად გინდა, ძალიან ლამაზად შეიძლებოდა რაღაცა პუნქტების შეპარება და გაფანტვა სხვადასხვა კანონებში, თუ კონტროლი გინდა ვიღაცის, მაგრამ ასე აფიშირება, ესე იგი გამოდის, რომ მიზანმიმართულად დგას ხალხი, რომელსაც არ უნდა საქართველოს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება. მე ეს შთაბეჭდილება მრჩება, რაც ნამდვილად ის არის, რა ქვია, ხო და თანაც ახალგაზრდებში უპერსპექტივობას ნერგავს. და ეხლა რო ხედავ, ჯერ ერთი ძალიან ცუდი გამონათქვამია მოსახლეობის მიჩმორება, მოდი ასე ვთქვათ, რომ აი რააც უნდათ მე იმას აკნან. ცოტა თავისუფალი სიტყვას ვიღაცა მაინც ამბობს, თავისუფლად გავდივართ, ლაპარაკობთ, აი თუნდაც მე რო დღეს ამას არ მეშინი არავისი, აი რა უნდა მიყო, ხა დამიჭირო. აი მოსახლეობა არ უნდა დააჩმორო მაპატი ამაზე, იმიტომ რომ შემიძლია ვთქვათ ამას ეხებოდა ქაბატონო თინა, აი ქვეყანა, ძლიერი ქვეყანა, დემოკრატიული ქვეყანა, სწორედ ადამიანების თავისუფლებაზე, ამ თავისუფლების შეგრძნებაზე და სიტყვის თავისუფლებაზე. მე პრივია, თუ თავისუფალი არ ხარ, ფაქტობრივად ღირსება აყრილი ხარ, თუ საფცენ მოკრება ამ კანონით, რო გითხრათ, თუ არ ვერ ამბობ სიტყვას, ფაქტიურად ღირსება უღირსი, ანუ ღირსებას გილახავენ და ხმას არიღებ და ჩემთვის ეს ძალიან მიუღებელია ნამდვილად. მე მткиვა ეს ნამდვილად, მткиვა საქართველოს, მткиვა ზოგადად. და რატომ არის, რომ აი ფაქტ ჩავრჩი ახალციხეში 32 წელია? რატომ?
კი, ოჯახიც, მაგრამ ძალიან თავისუფლად და თამამად შემეძლო ნებისმიერ ქვეყანაში მეცხოვრა და დღესაც შემიძლია. მაგრამ რატომ არის რაღაცა, რომელიც შენ საჭიროებას ხედა იქ, რომ იდგე, იქ რომ იყო მცდელობა, რომ ჩემ თავისუფალი სიტყვა ჩაეჩმები, მაგრამ არ შემიძლია. მე ასეთი ვარ ზოგადად და ვერა სიმართლე უნდა ითქვას და გარკვეული ორგანიზაციები, აბა ეხლა იმაზე რამიშვილი რო გამოდის, იმას უსმინო და საქილიკაოთ რო გამოაქვს თავისი ქვეყანა მსოფლიო იმაში გააპარტახეს, გამაპატიეთ, აი გააბანძეს ქვეყანა, ქვეყნ მსოფლიო მასშტაბით. აი სირცხვილია, ადრე რო საზღვარს კვეთავდით, ქართველები, აი ნებისმიერ ხომ ქონია ქართველებზე როგორი მწვანე შუქი ქონდა, იცი რო ქვეყანაში შედიხარ, სხვა ქვეყანაში, ევროპულ ქვეყანაში. ხოდა ეხლა შიში მიჩნდება, მივდივარ ირლანდიაში და დარწმუნებული ვარ, რომ იქ წავა ძალიან სერიოზული კონტროლით, ძალიან ის რო აბა ესა რა ქვია, ათასი რაღაცა ეჭვებსაც იწვევს, მაგრამ მე არ ვიცი, მე მგონია, არა მგონია, რომ მოსახლეობის უმრავლესობა გონიერია, უმრავლესობა თუ შიშით და ემეთი ძალით, მართლა ძალის 21 საუკუნეში ძალის გამოყენებით რაღაცის მიღება, რა ვიცი, აი მე ვერ წარმომიდგენია დღეს, რომ ადამიანი გაჩუმდეს ამაზე. არ შეიძლება ელემენტარულად. გაბატონდნენ, აი გასული დღეების განმავლობაში მუდმივად საუბრობთ, რომ აბსოლუტურად ყველა უნდა საუბრობდეს ამ კანონ პროექტზე და მის საშიშროებაზე. აი თქვენ ახლა უნივერსიტეტის წარმომადგენელი ბრძანდებით და მთელი საქართველოს მასშტაბითაც არაერთი უნივერსიტეტი არის. აი როგორ ფიქრობთ, თუ უნდა საუბრობდნენ მათში დასაქმებული აკადემიური პერსონალი ღიად სწორედ იმ პრინციპებზე და იმ ღირებულებებზე, რასაც სტუდენტებს ასწავლიან, აი რამდენ ხშირად მოგვის მე სადაც ვარ ჩემს ვერ გავაკეთებ თუ ანუ რამდენად საჭირო ეხლა როგორი ის არის, თუ სტუდენტი თვითონ კითხვას დაგისმევს აუდიტორიის გარეთ, რა თქმა უნდა შენ აზრს ას არავის არ მოვახვე მე პირადად. ასევე არ არც ყველა ლექტორი ვალდებულია, რომ აპოლიტიკური იყოს და პოლიტიკური განცხადებები არ აკეთებს. ეხლაც არ ვაკეთებ მე პოლიტიკურ განცხადებებს, ჩემი აზრი, მე ვფიქრობ და ჩემი მოსაზრებაა ეს და ვინ დამიჯერებს და ვინ არა, ყველა საკუთარი აზრი გააჩნია, ვიღაცა დაგეთანხმება, ვიღაცა არ დაგეთანხმება, ვიღაცა პირიქით რაღაცა იმას შურჩაიდებს და რაღაცას იმაზე რატომ გაბერე. მე არავის მეშინია და ასე არიან პედაგოგები, ღმერთმა არ აქნას ისეთი პედაგოგები იყვნენ, ყველა თავჩაღუნული რო დადიოდეს და ყველა ვიღაცის დაკრუზე თამაშობდეს. აბა რისი ლექტორი ხარ, ახალგაზრდები უნდა აღზარდო და რითი უნდა აღზარდო, თუ მას ტყუილს ასწავლი და თუ მას აი ესე რომ ვთქვათ თავისუფალ დემოკრატიულ სულს არ ჩაუნერგა, მარტო ის ხო არის ლექცია წაუკითხო და გამოხვიდე აუდიტორიიდან, მაგრამ უნდა იყოს ლექტორები არიან. ეხლა მე ჩემს გარშემო ვინც ცოტა ევროპული განათლება ვისაც აქვს, მაინც განსაკუთრებით იმათაც ტკივათ, ყველას ტკივა, შეიძლება არ იძახიან, არ გამოდიან, მაგრამ ეს არ ნიშნავს ვიღაც არ უარ გამოდის ის მას არ აწუხებს, აწუხებენ ისინი არჩევნების დროს გააკეთებენ აუცილებლად თავიანთ გადაწყვეტილებას და საქმეს. არის კატეგორია, მაგალითად მეც არ მეყვარს აქციებზე სიარული და აი არ არის ჩემი სტილის აქციები, აი თქვა თუ რაღაცა იქნება, მე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მივიღებ არჩევნებზე. და აი ეხლა ზუსტად ფიქრობდე, ალბათ მეთქი ეს არჩევნებისთვის არის, რომ მიღებული ერთ-ერთი ვერსია ჩემ ვერსიას ვიძახი, რომ წინა საარჩევნოთაც აკეთებენ დაზღვევას, რომ თუ ვინმე არ დააფინანსებს თქვა უცხოელი აკრედიტებული სადამკვირვებლო მისია ვერ ჩამოვა და როგორც უნდა თიბაირამებენ, მე რაღარ ჩება ხო, თვითონ იქნებიან და ასე თუ ისე იმას იძახ, ქეყავთ დაფინანსებელი თვითონ იმას რა ქვია პოზიციას და სხვა არ უნდა დაფინანსდეს. ამითი ასუსტებენ თქვა ოპოზიციურ მხარეს ჩემი აზრით, ანუ ფინანსურად როცა სუსტი ხარ ვერაფერს ვერ აკეთებ და აი ზუსტად ეს მიზანი აქვს, რომ ესე იგი დასუსტდეს ოპოზიციური მხარე წინა საარჩევნოთ, თვითონ კი დაფინანსებლები და დააფინანსებენ და იქნებიან და მერე ხალხის მოსყიდვას რა უნდა და ის ხალხი ვინც ხმამაღალ სიტყვას ამბობდა, ან წავა თავისინებით, ან დაადუმებენ და აჩმორებენ და რაღაცას იზამენ ერთ სიტყვით, ისინი აღარ შეაწუხებენ. ხოდა მარტივია, ასეთი გათიშე და იბატონეს პოლიტიკით იქნება და ეს დემოკრატიულ სახელმწიფოში არა და მით უმეტეს ევროპულ სახელმწიფოებში არ ვიცი რა, მართლა მართლა რაღაცა ძალიან ცუდი ის არის. ხოდა აი ასეთმა დაგვითხარო, ჩვენი სახელმწიფო ასე ვერ გადარჩება. როგორ წარმოგიდგენიათ სამოქალაქო საზოგადოება და სამოქალაქო საზოგადოებრივი სხვა ორგანიზაციები იმ შემთხვევაში, თუ კი ეს კანონი იქნა მიღებული და ალბათ დიდი ალბათობა არის, რომ იყო, იმიტომ რომ მართველი გუნდიც უჭერს ხარს ამ კანონპროექტის მიღებას,
აი თუ მიიღეს ეს კანონი, როგორც წარმოგიდგენიათ, თქვათ, ქვეყნის განვითარება და სამოქალაქო საზოგადოების, ასე თქვათ, ცხოვრება სამომავლო პერსპექტივაში, თუ კი მოხდება ეს ყოველივე. ისეთ რა, აი წეღანაც ვახსენე თემურ და ეხლაც ვფიქრობ. ხო, კი, მართველი განვითარება. პარტია რა თქმა უნდა დაუჭერს მხარს მისგან გამოყოფილ და მის ხელდასმულ იმ ოპოზიციას, ვითომ ოპოზიციას იმ ხალხის მას დაუჭერს მხარს და შეიძლება კანონიც გავიდეს. მაგრამ რეალობა, სამწუხარო რეალობა რა იქნება? აი ეს IP-ები, რომლებიც დარეგისტრირებული არის, ზოგი ვთქვათ, დახურავს, მიაკითხავს, რომ აგენტის სიტყვა რო არ გაჟღენ, მიდითო და დარეგისტრირდით თქვენ იუსტიციაში, როგორც აგენტებიო. ანუ უცხოური გავლენის აგენტები. ეხლა შენ მიხვალ, მე არ მივალ მაგალითად რო ვიყო ეხლა, მე არც ფინანსდები ეგრე და არ მეხება ეს კანონი, მაგრამ სხვა სხვა ეხება. სხვა სხვა ეხება ეს კანონი. მე არ მეხება იმ თვალსაზრისით, რომ ის რა პირობებიც არის 20%-იან ზღვარზე, ეგ საერთოდ იმიდან არ თან არ ვარ მე ვთქვათ IP და ვარ ერთი პროფესორი, რომელსაც შემოაქვს ეს პროექტები და უნივერსიტეტს საძლიერებს და სხვას არაფერს არ ვაკეთებ, ხო? მაგრამ აი ვიღაცა მიაკითხავს დახურავს. ეს ხალხი მერე სად მიდიან, ხო? აი გაუსაძლის, რატო გადის ამდენი მოსახლეობა და სამწუხაროდ გადის ინტელექტუალური ძალა გადის. ვეღარ ჩებიან, ვეღარ უძლებენ, ვეღარ იმაშვებიან. ზოგს ღირსება ურჩევნია შეინარჩუნოს, ვიდრე აი რაღაცნაირად ვიღაცამ გაიძლოს ეს გააკეთო და იძულებულები ხდებიან წავიდნენ. ამას გაყვება ის ახალგაზრდობა, ვინც ცოტა რაღაცას აზროვნებს და ვის ჩება სახელმწიფო, ჩება სახელმწიფოს, ვიზეც ადვილად მოახდენენ. ახლა მაპატია და ყური აქეთ მიუტრიალე, იქით მოუტრიალე. აი ეს კატეგორია რჩება მერე და ჩვენ ასე როდის ავაშენ 200 წელი კიდე დაგჭირდება და ძლივს ამოვისუნთქეთ, ძლივს მოვძლიერდი, ძლივს რაღაცას ვაკეთებთ ქვეყანაში. რაღაცა გავიხედეთ ევროპისკენ და აი ახლა მაპატია და თავში უნდა ჩაგარტყან და ისე უკან მოგაბრუნონ და მე არ მინდა ასეთი სახელმწიფო პირადად მე, ხო, და ვისაც უნდა დარჩეს ასე იმათ, რა ვიცი, მონათა მე არც ვაპირებ წასვლას, მაგრამ შეიძლება დადგეს ის მომენტიც, რომ მეც წავიდე. დადგეს ის მომენტი, ჩემ შურსაც შეუწყო ხელი, მაგრამ დღეს არ მინდა, დღეს მინდა ვიდგე ჩემ ქვეყანაში, ვიდგე და ჩემი პოტენციალი, ჩემი რესურსი, თუ რამე მისწავლია, თუ რამე განათლება მიმიღია, ჩემ ქვეყანას მოვახმარო და ჩემ უნივერსიტეტს მოვახმარო. მე ეს მინდა. თუ შემიწყობენ ხელს, დიდი სიამოვნე უნდა. თუ არ შემიწყობენ ხელს, მეც იძულებული გავხდები და წავარ. ხა კი არაფერი დაიკარგება, მაგრამ მე წავიდე, პეტრე წავიდეს, პავლე წავიდეს და ასე შემდეგ ქვეყანა სუსტდება. ქვეყანა დგას ინტელექტუალურ ძალაზე. ქვეყანა დგას განათლებულ ადამიანებზე და გაუნათლებლობას პობს ადამიანს. გაუნათლებლობა ის, რომ გვაკარგინებს ყველაფერს და თუ მე რაც მეტი განათლებული, რაც მეტა ევროპულად მოაზროვნე გვეყოლება ჩვენ, უფრო ძლიერი სახელმწიფო ვიქნებით და ჩვენ შვილებს რაც უფრო მეტი შანსი ექნებათ, რომ წავიდნენ და ევროპული განათლება მიიღონ. და არა ის მარაზმატიკები ჩაუხვევიათ რაღაცა, რომ ევროპა რყნის. გარყვნილების მეტი რა იყო საქართველოში, თუნდაც სხვა ქვეყნებში, რამდენიც გინდა იმდენია. ამას წინათ იმაზე ედო, ეს რა ქვია, შენ თუ არ გინდა, ნუ მიიღებ. მე მაგალითად, ვისაც შევხვედრი ვარ ევროპაში, ყველას ტრადიციული ოჯახი აქვს. ყველა არის ძალიან პატრიოტი თავისი ქვეყნის და თავისი ოჯახის. აქ უფრო მეტ სისაძაგლეს ხუდება. ეს არის უბრალოდ ავტონტია სპეკულაციები, ხო? ველოდ ეს უნებრივია, უნებრივია იმ არ ყოფილა ევროპაში და არ უნახავს თქვათ რა ღირებულება. ხო, აი ალბათ ეს არის, ვისაც არ უნახავს, ვერ წარმოუდგენია, ვინც ერთხელ მაინც გადის და ამის შანსი ბევრს მიეცა სხვათა შორის და ბევრს აქვს კიდე შანსი, რომ ეს აი უსას ვიზო მიმოსვლა. ძალიან ბევრ ადამიანს ეხლა მიხარია გულწრფელად ხოლმე, რომ გავიხედავ თუნდაც ახალციხელები, რომ სადღაც იტალიიდან ფოტოებს დადებენ Facebook-ზე და იმაში, რომ გადიან ქვეყანას, ნახულობენ და რაღაცნაირად საშუალება აქვთ ის, რომ ქვეყნის გარეთ რაღაცა სხვა რაღაც ნახონ. და ამოვიზო მიმოსვლა, მეს გააკეთა. მერთმა ქნას, რომ ესე იყოს და მე, რა ვიცი, თუ ჩვენ ევროკავშირის წევრი გავხდებით, წარმოიდგინეთ ამერიკაში უვიზო მიმოსვლა გექნება, ყველგან ევროპაში უვიზო მიმოსვლა გექნება. ეს ცოტა სიკეთე არის. ფაქტობრივად არის ღია კარი სოფლიოსთან. ხო, ღია კარი, ეხლა ღია მეცნიერებები, სხვათაშორის კლაუდ, ღია ღრუბელი შემოიღეს, ღია კლაუდი. ევროპა შექმნა სპეციალური ღია ღრუბელი ქვია, ისა რა, open cloud science, მეცნიერების ღია ღრუბელი. ყველა მეცნიერს ეძლევა საშუალება, თა ჰორიზონი 2020, ახალი პროექტები მოდის, თითო პროექტი 8 მილიონიანია. ოღონდ ჭკუა გიჭრიდეს, ოღონდაც ქონდეს საშუალება და იმის უნარი, რომ პროექტი დაწერო. გადიხარ, შეუძლია თავისი ინტელექტუალური ესეც და ტექნიკური ინფრასტრუქტურული ბაზა გამოგაყენებინოს, თუ მეცნიერი ხარ და შენ რა გაქვს, თქვათ, მილიარდიანი ლაბორატორია.
მილიონიანი. გადი იქვე გააკეთეთ, კვლევ ხაატარეს სხვა საზრდოობის კოლეგებთან ერთად დეფიციტს ჩამოდით. არის. ინტერნაციონალიზაციის პროცესების ხელშეწყობა. ერთი მხრივ აანონსებენ განათლების კანონში პირდაპირ სტანდარტიდებს ავტორიზაციისა და აკრედიტაციაში, როგორ უწყობს უნივერსიტეტი ხელს ინტერნაციონალიზაციის პროცესს. რაც უფრო მეტ ევროპელთან და ევროპულ უნივერსიტეტთან გაქვს კავშირი, მეცნიერებს რაც უფრო კონტაქტები გაქვს ევროპულად მოაზროვნე, აი ევროპული უნივერსიტეტების მეცნიერებთან, რაც უფრო ერთობლივი პროექტი გაქვს, ამას ქულებს განიჭებენ და ამას ედგას ყველაფერი. და მეორე მხრივ აქეთ შემოდიხარ და სხვა რაღაცას აკეთებ და მე აი ესეთი ორმაგი თამაშები და ორმაგი რაღაც არა, ყველა ერთად უნდა დაირაზმოს და ქვეყნის ევროპულ მომავლისათვის უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ შვილებს ბედნიერი მომავალი ქონდეთ და ის თუ რამე არ მოგწონს ევროპაში, ის აღზარდეთ ისე შვილები, რომ არ გააკეთონ ცუდი. ეს მოდის ოჯახიდან, მერწმუნეთ და სხვანაირად. არავინ არ გაიძულებს ნარკომანი გახდე, არავინ არ გაიძულებს, რომ გარყვნილი იყვე. ეს შენშია, ან შენიდან მოდის და რაღაცა გარემო შენშივე გიქმნის პრობლემას. ამიტომ არის, რომ ცუც რატო ხედავ და დაინახეთ კარგად, ევროპაში კურსდამთავრებული ჩამოდის, თვითონ პარლამენტში რამდენი ევროპაში კურსდამთავრებულები არიან, ვინც ახლა ეწინააღმდეგები არ, თვითონ იქ ამთავრებენ და იმისი არ იყოს, რომ ამბობენ ხოლმე, რომ უნდა თუ ევროპა გასასეირნებლად და კიდე იმას აშვებიან. არ შეიძლება ესეთი თვითონ აი ისიც დამოკიდებულება. კი მოვისმინეთ, რომ ევროპა ჩვენი თვითმიზანი არ არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციაში წერია პირდაპირ ეს ყველაფერი. და ქაბატონთინა, აი ბოლოსკენ მინდა დავისვათ კითხვა, ძალიან ბევრჯერ შეეხეთ ამ საკითხს, მაგრამ ერთხელაც კითხავთ, აი როგორ ნაუხსნათ მოქალაქეებს, რომ ეს ეხება ყველას და არა მხოლოდ ორგანიზაციებს და არა მხოლოდ ხო ცალკეულ პატარა ადამიანთა ესეთ ჯგუფს, რა არამედ ეს არის, ეხება ეხლა ყველას, უფრო განათლებული ადამიანი თვითონ მიხვდება. ორ გადაცემასაც რომ მოусმინოს, მთავრობის სხდომას დაესწროს ანალიზსა და დასკვნას იმწოჩივე გამოიტან, რა ხდება. ეს არ არის აკადემიური ენა, ეს არ არის აკადემიური ორგანო, რომ ვთქვათ, რა ტიპის ისინიც არის ურთიერთობები და რეპლიკები და დაპირისპირებები, ეს ყველაფერს ცდება. კი, შემთხვევები ევროპაშიც ყოფილა და დაპირისპირებები იმ პარლამენტში და საკანონმდებლო მართვის ორგანოებში, მაგრამ აქ რაც ხდება, ყველაფერ ზღვარს ცილდება. ნუ თუ ვერ წარმოგიდგენია, ნუ თუ შეიძლება, რომ ეს ვთქვათ, პარლამენტის მანდატი, რომელსაც ხალხმა ჩვენ მივეცით, ასე იქცევიან, ასეთ რაღაცას ჩადიან, იგინებიან, მუშტიკრივზე გადადიან. ნუ რაღაცას ხო აქვს ზღვარია რა, თავის მოჭრა, მსოფლიოში გვაქვს თავი მოჭრილი. მართლა გეუბნებით, აი ცხვენია ხოლმე ზოგჯერ, ნუ თუ საქართველოში, აი რა, არ ვიცი. ადრე მეამაყებოდა ქართველი, მერე ხა აღარ მეამაყება, თითქოს ეს დავკარგე, მაგრამ მაინც მე ვალდებულად ვთვლი, როგორც ერთი მოქალაქე, ჩვენ თითოეულ მოქალაქეს შეგვწერს ამისი უნარი, რომ თუნდაც ოჯახის დონეზე, თუნდაც რაღაცის დონეზე, თუნდაც რაღაცა სწორად შევხედოთ. ოჯახში ყავს მოწინააღმდეგები და სულ ისა რა ქვია, კამ, მაგრამ კამათი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, და რეალური სურათი უნდა დაიდოს ეს ყველაფერი, ამ ყველაფერზე. და მაშინ რა ვიცი, უფრო ძლიერები ვიქნებით და მე ხლა რო გითხრა, რომ წავალ და ლექციას ჩავატარებ, იქ სტუდენტებს მოუწოდებ, ვერ მოუწოდებ, მაგრამ თითოეულ სტუდენტთან, როცა ცალკე გასაუბრებები ხდება და არა ლექციურ პროცესზე, ბავშვები სვამე კითხებს, რა თქმა უნდა, მათაც აინტერესებთ ეს ყველაფერი. მე ჩემაც ვეტყვი, არავის არ შემო ვახებ დღესაც, მადლობა არის არ ქავატონ, ჩემას, მადლობა, მაგრამ ფაქტიურად ასე. მადლობა დიდი. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლავ და ჩვენს მაყურებელს მანეს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ერასმუს პლუსის პროექტების მენეჯერი თინა გელაშვილი. მადლობა ქავატონ თინა, მნიშვნელოვან საკითხზე საინტერესო საუბრისთვის. მადლობა. ნახვას.